მე მგონი რომ ჩემი ცხოვრება, განვლილი ცხოვრება საფუძვლს მაძლევს წამთა თქვია. დაგიმტკიცოთ და დაგისაბუთოთ რომ მე შეიძლება ვიყო თქვენი ღირსეული დეპუტატი პარლამენტში. მოგიტონგაც. გაკეთებული, არა არაფერი. მივედი ტელევიზიაში, ვითხოვეთ, წამოდით, მოგვაქციეთ ყურადღება სოფლიდან. სამჯერ ვიყავი ჩასული, წყალდუბოშიც ვიყავი ჩამოსული და არავინმა ყურადღება არ მომაქცია საერთოდ. აქანია გაურკვევლობა, არ გვივარგა, გამგებელი და არ გვივარგა არავინ. კი ბატონო. ამ სახლამ საკრებულოში და ხები დაგხვდება გამგეობის მაგულად იქან. ვინც თქვენ პირდებოდათ, საშუალება არ ქონოდათ, ან დაკმარებოდათ, ან მოეტყუებინეთ და გამოგეჭირათ. ყოველთვის მოდის ბევრი პარტია და თქვენ ყოველთვის ხმასაძლევთ სააკაშვილს. ანუ ბოლო 10 წელიწადია გარდა სააკაშვილისა არავისთან არ შეიძლება გქონდეს პრეტენზია, იმიტომ რომ ის იმარჯვებდა და ეს რო ხები ყავთ საკრებულოში სააკაშვილს დამსახურება გამგეობაში არ არ არის. მან გაიმარჯვა. ამიტომ მე უკვე ნამუშევარი ამ სფეროში და კარგად ვიცი რომ თქვენ ვიდრე სააკაშოს არ გადაიჭერთ ხები დაგხვდებათ მუდმივად საკრებულოში. აგვანახეთ რამე ბატონო, გაკეთებული და მთელი სოფელი მოგდა. არჩევნებამდე რამე გავიკეთე. არჩევნებამდე გაკეთეს და დაგვანახეთ. გაკეთეს. წავიკითხა. რა გააკეთა ივანიშვილმა არჩევნებამდე? მომისმინეთ რა. სულ გაჭერდი. თუ შეიძლება. კითხვა არის რა გაუკეთებია ივანი? რა გაგნიმაშვა აშენებამდე? სამების ტაძარი ააშენა. ქობულეთის გასართობი ცენტრი ციცინათლა გააკეთა. საბაგირო გზა ბაკურიაში გააკეთა. თეატრების რემონტი, ოპერის, რუსთაველის, მარჯანიშვილის კინოსახო და გააკეთა. შენ შემოგეთ. სადაშდევებადე და გემისარი. ახანა არა. საქართველოს მარტო თქვენა ხარ? საქართველოს მარტო თქვენა ხარ? საქართველოსი საწევიტეთ, როცა მას ვერ გაგწესით. ხო და იმიტომ რომ არ მოეცით ხარ? ხო და ავტობუსი ყავს ლოდინდელი. გამბატონო, დიდი ბოდიში. ეხლა რატო გარუბიხა თქვენ კითხვას? გეუნებით რა გააკეთა ივანიშვილმა? და თუ ცოტა არის, მე ვილაპარაკოთ ამაზე. თქვენ საქართველოს თქვენ არ ახართ რა? საქართველოს არის 5 მილიონი ადამიანი. ეს ყველას უკეთდებოდა ესა. თეატრები დღემდე იღებენ ხელფასს ივანიშვილისაგან. ყველაფერი საჩხერში გააკეთა მან. პრომეთეს ღვიმეს წყალტუბოში გააკეთა მან. უნივერსიტეტის პირველი კორპუსი აშენა მან. გარემოთა. ბათუმის დელფინარიუმი მან გააკეთა. ბათუმის ზოოპარკი მან გააკეთა. ბოტანიკური ბაღი, ყველა სარაგბო სტადიონი, რაგბის ნაკრების სპონსორობა მისია დღემდე რომ ამაყოთ რაგბით. საფეხბურთო ცენტრი ბასა, ბათუმის ბეშმაკის ბორბალი, გორი ჭიათურა ზესტაფონის ტრასის ასფალტირება მან გააკეთა. ფილარმონიის რემონტი. და თუ ჭიათურაში არ ხოლოს ესა. ფილარმონიის რემონტი მან გააკეთა. იაფია ფთიაკი ფარმადეპო მისია. პატრულის ავტომობილები ყველა მისი ნაკედია. სკოლები, ყველა სკოლა გარემონტებული სკოლა. თუ რამე გარემონტებულა საქართველოში 2011 წლამდე ყველაფერი მისი აკეთებულია. ეროვნული ბიბლიოთეკის რემონტი მან გააკეთა. საჩხერისა და გორის სამხედრო ბაზები მან გააკეთა. ავტობანი თბილისი ხაშური თანა დაფინანსება მისია. სიღნაღი მან გააკეთა. ქუთაისის ძველი უბნების რეაბილიტაცია, ქუთაისია, ნახეთ, მან გააკეთა. თბილისის კანალიზაცია მან გააკეთა. უამრავი სახმოსები მან აღადგინა. ანუ ეს კასმა გააკეთა, როცა სააკაშვილი უშლიდა. დღეს მას დაყადაღებული აქვს, თუმცა ფული მან ბოლოს რაც გააკეთა, ჯარიმის სახი დაეხმარა, კახელ გლეხებს 80 მილიონი გადაურიცხა. ანუ უკაცრავად რა, თუ ამის დანახვა არ გინდა, ძალიან ქრისტეთ, ხო ქრისტიანი ხარ, თუ არ გიკეთიათ, ხო? ხო ესეა რა. ქრისტე ამბობს, თუ გაქვთ ყურები, მოისმინეთ, თუ გაქვთ თვალები, დაინახეთ. თუ ნუ იქნები დაუნახავი ადამიანები. ეს მან გააკეთა, რომ თქვენთვის თქვენამდე რო ვერ მოვიდა, სააკაშო ჭირდებოდა ტურისტი და რა გლეხი, ამიტომ თქვენამდე ვერ მოვიდა. ამიტომ წამოვიდა ეს კაცი პოლიტიკაში. ამიტომ წამოვიდა, ჭრდილიდან გამოვიდა და გადაწყვიტა, რომ ჩემი ფულით ამდენხანს ვაფინანსებდი სააკაშოს და ეს ფული იყო ქართული, ნორმალური, მისაღები, ერთი წელი ვაფინანსებ ჩემთან და აკუჭა ყოველთვის რუსული. მე მინდა დავეხმარო ქართულ ხალხს და თქვენამდე რო ვერ მოვიდა ამდენხანს, იმიტომ წამოვიდა პოლიტიკაში. ამიტომ მას გააკეთა ბევრი, მას მეტის გაკეთება უნდოდა, არ გამოუვიდა, ამიტომ იყო იძულებული პოლიტიკაში ასული. მინდა რომ გაუმჯობესდეს სოფლის მდგომარეობა, ჩვენ არც გაზი გვაქვს, არც გზა არის ჩვენთან, ავტობუსი ერთი დადის და არც ის არ ივლის. არაფერი არა, ნუცა კატასტროფული მდგომარეობაშია ჩვენი სოფელი. უკვე ძვირდება ვიდრე ხესის გაკეთება, ანუ იმდენად იოლი გასაკეთებელია.